რატომ გახმა ვაკის პარკის ცენტრალური ხეივანი ამ კითხვაზე სპეციალისტებს სასახა პასუხი აქვთ. დედაქალაქში სოკოვანი დაავადებების საგანგაშო სისწრაფით ვრცელდება. ცენტრალური ხეივნის გარდახმობის პროცესი მთელს პარკში რამდენიმე ადგილას მიმდინარეობს. ვაკის პარკის გარდა თბილისის ცენტრსა და მის შემოგარენში დაავადებების გავრცელების 10-ზე მეტი მოზრდილი კერაა. სასწრაფოდ მოსაჭრელია. Титуванс, რომელიც გახმა არაფერი არ შეიძლება და ვაკის პარკის ცენტრალური ხეივანი უკვე დიდი ხანია ასეთ მდგომარეობაშია. ორი დამოუკიდებელი ლაბორატორიის მიერ ჩატარებულმა კვლევამ ქალაქის ცენტრალურ პარკში რამდენიმე სახეობის სოკოვანი დაავადება გამოავლინა, რომელიც სწრაფად ვრცელდება და ჯამრთელ ხეებზე გადადის. რაც ყველაზე მთავარია, რაც შეიძლება ჩქარა მოიჭრას გამხმარი ხეები და კატანილი იყოს ტერიტორიიდან, აუცილებელია წამლობამდე გაიწმინდოს მცენარეები გამხმარი ტოტებისგან და მერე ჩატარდეს კომბინირებული წამლობა. ანუ ეს არ არის აი არაფერი სასწაული. ეს არის უბრალოდ ხის დაავადება, რომლის შველა შესაძლებელია. ასოციაცია უსაფრთხო სივრცის ინფორმაციით კვლევამ ვაკის პარკის გარდა სოკოვანი დაავადებების გავრცელების საგანგაშო მასშტაბი თითქმის მთელ ქალაქსა და მის შემოგარენში გამოავლინა. დაავადებები გავრცელებულია როგორც პარკის ცენტრალურ ხეივანში, ასევე მისი კერები შეიმჩნევა პარკის მთელ ფართობზე. ხეები უნდა ამოიძირკოს და გადატანილი იქნას ფართობიდან. ასევე საჭიროა გამხმარი ტოტების მოჭრა, ფართობიდან გატანა და დაწვა. დაავადებული ხეების გატანის გარდა სპეციალისტები ხეივნის შეწამლასაც მოითხოვენ. ადგილობრივი მოსახლეობა ვაკის პარკის ცენტრალური ხეივნის ხმობას უკვე დიდი ხანია ამჩნევს. ნელ-ნელა დაეწყოთ ეს ამოწყობა და საკმაოდ სერიოზულად უჭირთ ამ ხეებს. სერიოზული დახმარება ჭირდება სულ უარეს და უარეს მდგომარეობაში. ქალაქის მწვანე საფარის მოვლა პატრონობა დედაქალაქის მთავრობის პასუხისმგებლობა. თუმცა მერია ამ საკითხზე ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს.